ბავშვებმა შეძლონ რუკისა და კომპასის მეშვეობით ჩაატარონ გაორიენტირება ადგილმდებარეობაზე, რაც მაგათ შემდეგშიც დაეხმარებათ ბევრ ამაში. ჩვენი მიზანი არის, თავდაცვის სამინისტროს მიზანი არის, რომ ბავშვების და შერეულ ძალების პირადი შემადგენლობის ურთიერთობა გაგრძელდეს მომავალშიც. გამოვლინდა გამარჯვებულები შესაბამისად 5-5 გუნდი თითოეული სკოლიდან. ეს გუნდები უკვე მონაწილეობას მიიღებენ ფინალურ ეტაპზე, რომელიც გაიმართება ქოჯორში. ძალიან სახალისო იყო ეს ყველაფერი, რაც თავარია ვისწავლეთ რუკის წაკითხვა, კომპასის ხმარება,